მოდი დავიწყოთ თამაში. მე აგიხსნით თქვენ თამაშ სპეციფიკას, ანი მოდი შემოდი. წყალი მწყურია ძალიან. ზოგში წყალია, ზოგში არაყი. არაყი. ოპა. ზოგში თუ ერთში არ არის. ერთში არაყი. მე უკვე ვიგძეთი რომელსაც. არა, არა, ეს არ შეიძლება. ესე ძალიან მარტივია, ახლა მუსიკას უშორთ, როგორც კი მუსიკა ჩერდება, თქვენ ვინც ასწრებთ, იღებთ და სვავთ. ვინც რჩება ჭიქის გარეშე, ის თამაშ გარეთ გამარობაშე და გადის. ანუ მუსიკა ჩერდება, წყალს ვიღებთ სვავს. კი, იღებთ, ასწრებთ რა, ანუ ოღონდ აი აქეთ არიღებ, ახლოს უნდა იყოს ჭიქასთან შესაბამისად. ვინც უფრო ახლოს იქნება. თუ გადავწექი რა, უფრო კაი. ნუ შეგიძლიათ იბრძოლოთ ჭიქებისთვის. ოკეი. დავიწყოთ. აი ეს საათს ხო. მოიცა მუსიკა ჩაიწერა. ხო, წეშერის აქ ჩვენ საიდანაც მოგვაქვს თამაშები, იქ არის დიდი ორთაბრძოლები. ნუ ხეთ, ისეთი ხალხი თამაშობს. ეს მალე მოსიკა ეს თამაში და. აფია. ანტერა. ფილარი არყით. ერა. აუ, რეგამენტი არაყია თქო თავით. კარგი. ესე იგი ორი ჭიქა. აა, ეხლა იმათ დავლი. იმათება და არაყი და ერთი თათა. და ის შეგავარდი? ანდრო გავარდა. აა, ზუკა იმათება. შა გავიდა. არა, აღარ იმათება. არა, არა, ეხლა ორი ჭიქაა. დიახ. აა, უფრო ერთი არყიანი მოიტანა ბოროტმა. თრალი უნდა ვიყო, ხო ბოლოს? დავიწყე. მე გაიბონტია გავარდნა. აი პონტი რატო დაარტყი? აა, უკაცრავად ორი ჩიქა ერთად უკაცრავად უკაცრავად. რა? ორი ჩიქა ერთად უნდა იყოს ცენტრში თუ თამაში ეს. ბატონო, ეს მე ცენტრი არ არის. არის ცენტრი. აუ, ესე რა ნაერ? დავიწყე. სულა უყურო შეჭი. ერა. აბა. ხენროი გას, სამაცია ხალი. აა. დამე ხა თავსო. ქვეგანი ბარჯო, ქვეგანი ბარჯო. მე გაგიმარჯოთ, მაგრამ